განათლების სექტორში ახალი ინიციატივები იყო მანანა მანჯგალაძის პრესკონფერენციის მთავარი თემა. მანჯგალაძის განცხადებით, მომდევნო წლიდან გამოცდები ახალი 8+1 სისტემით ჩატარდება, რომლის მიხედვითაც 8 საატესტატო გამოცდას ერთი უნარჩვევების ტესტირება დაემატება. ამასთანავე მანჯგალაძე ოზურგეთში პრეზიდენტის მიერ სტუდენტებისთვის დარიგებული ფასდაკლების ბარათებსაც შეეხო და განაცხადა, რომ აღნიშნულ პროგრამაში ჩართვის სურვილი უკვე ბევრმა კომპანიამ გამოთქვა. პრეზიდენტის პრესპიკერმა ახალი ინიციატივაც გააჟღერა, რომელიც წყალმომარაგების გაუმჯობესებას ეხება. მანჯგალაძე მომდევნო კვირას საქართველოში ირლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტით დაანონსა. აპლუს ერთი მოდელი გულისხმობს 8 სავალდებულო საგანში საატესტატო გამოცდას, რომელსაც მოსწავლეები მთელი საქართველოს მასშტაბით ცენტრალიზებულად აბარებენ. ამ 8 გამოცდას ემატება ერთი გამოცდა უნარჩვევებში, რომელიც ასევე სკოლაში ჩატარდება. განათლების მინისტრი ამ წუთებში ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. დიმიტრი შაშკინმა მედიასთან გამოცდების ახალ სისტემაზე ისაუბრა. პრესკონფერენციის დეტალებზე ჩემი კოლეგა მალხაზ ჭკადუა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მალხაზ, კონკრეტულად რა საკითხებს შეეხო დიმიტრი შაშკინი? თორნიკე, პრინციპში ახალი დიმიტრი შაშკინის გამოცდებთან დაკავშირებით არაფერი უთქვამ. ჩვენ ისედაც ვიცოდით, რომ საღამოსა გადაწყვეტილი 8+1 მოდელი შემოიღოს, რომლის თანახმადაც 8 საატესტატო გამოცდას დაემართება ერთი უნარების გამოცდა, რითაც რისი შედეგების მიხედვითაც ჩაირიცხებიან საქართველოს სკოლის კურსდამთავრებულები უნივერსიტეტებში. დიმიტრი შაშკინს დღეს რამდენიმე კითხვაზეც მოუწია პასუხის გაცემა. ჩვენი მეცხრე არხის კითხვა ეხებოდა იმას, ითანამშრომლებს თუ არა ის იმპირებთან, რომლებიც იყვნენ გამოცდების ეროვნული ცენტრის ექსპერტები, სპეციალისტები, და იქნება თუ არა მათ საგანმანათლებლო კვლევებს, ასე ვთქვათ, კარი ღია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში. შაშკინმა განაცხადა, რომ ნამდვილად აპირებს მათთან თანამშრომლობას, თუმცა ეს თანამშრომლობა კონსტრუქციაზე უნდა იყოს აგებული და არ უნდა იყოს მხოლოდ ბრალდების მხარის მიერ წარმოდგენილი. რაც შეეხება კიდევ ერთ კითხვას, ჩვენ დაუსვით დიმიტრი შაშკინს ასეთი შეკითხვაც, როგორც იცით, მაშინ როდესაც მაია მიმინოშვილი გაათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან დიმიტრი შაშკინისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების შეხვედრის დროს, მან განაცხადა, რომ ის მზად არის დატოვოს თანამდებობა იმ შემთხვევაში, თუ წელს საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები წარმატებით არ დასრულდება. ჩვენ შეგვიძლია მისი ეს განცხადება მოისმინოთ პირდაპირ ეთერში. გამოცდები ჩატარდება ძალიან მაღალ დონეზე და ამისი არც იმედი არც განცდა თქვენ არ უნდა ქონდეთ. ამის გარანტიას გაძლევ და სახელმწიფო და განათლების სამინისტრო არის ამის გარანტია, რომ ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდება. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ რა პროგრესს მივაღწია ყველა თემა საზოგადოებამ ამ 9 წლის განმავლობაში, სამწუხაროდ კიდე არის ხალხი ქვეყანაში, რომელიც ფიქრობს, რომ ამ ქვეყანას მართავენ ადამიანები. არა, ჩვენ ქვეყანას მართავენ ინსტიტუციები. კიდევ ერთი კითხვა ეხებოდა იმას, თუ რატომ თქვა დიმიტრი შაშკინმა უარი საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე. ის აღმოჩნდა, რომ საქართველომ ამ კვლევებში მონაწილეობის მისაღებად გადაიხადა დაახლოებით 500-600,000 ლარი. დიმიტრი შაშკინმა განაცხადა, რომ მეთოდოლოგიის დაწონებისა და თანხის რაოდენობიდან გამომდინარე, მან თქვა უარი პიზას საერთაშორისო კვლევაზე. მე შეგახსენებთ, რომ პიზას კვლევა ჩატარდა 2011 წლის აპრილში, უბრალოდ გამოქვეყნდა ამ დროს შედეგები, რომლის მიხედვითაც საქართველოს მსოფლიოს 200 ქვეყანას შორის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მაჩვენებელი ჰქონდა. ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ დიმიტრი შაშკინის არგუმენტაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ თქვა ამ საერთაშორისო კვლევაზე უარი. ჩემთვის რის მომტანი არის 2008 წლის შედეგები, თუ თქვენ მეტყვით და დამისაბუთებთ, მე ზათავარო გადავხედო ამ გადაწყვეტილებას. მაგრამ როგორც დამთავრდება პროცესი რეფორმების, როგორც დამთავრდება ერთიანი ეროვნული სასწავლო გეგმის ახალი იმპლემენტაცია, როდესაც ძალაში შევა იმპლემენტაცია, 2-3 წელი იმპლემენტაციის შემდეგ მოგცემს შედეგს. დავუბრუნდეთ 8+1 მოდელს, როგორც დიმიტრი შაშკინმა განაცხადა, მომდევნო სასწავლო წლიდან შეიქმნება სპეციალური ექსპერტთა ჯგუფი, რომლებიც უკვე ამ პროგრამის კონკრეტულ განხორციელების მეთოდებზე იმჟელებენ და ეს ეტაპობრივად განხორციელდება მთელ საქართველოში. მადლობა მალხაზ, პირდაპირ ეთერში დიმიტრი შაშკინის პრესკონფერენციის დეტალებზე მალხაზ ჭკადუა საუბრობდა.